მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ ჩვენ მშენებლობას, ისევ და ისევ ვაპირებ მშენებლობის ყველა ეტაპის გადაღებას ვიდეოზე და ყველა ხარჯის თქვენთვის გაზიარებას. ეს ვიდეოები პირველ რიგში არის იმ ხალხისთვის, ვისაც ნაკლები წარმოდგენა აქვს ან შეხება აქვს მშენებლობასთან, ასევე იმ ადამიანებისთვის, ვის შემდგომში აპირებს მშენებლობის განხორციელებას და უბრალოდ წარმოდგენა რო გქონდეს თუ რა ხარჯებთან ექნება საქმე, ასევე ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით, რაც ეხება მშენებლობას, შეგვიძლია დახმარება გაგიწიოთ ჩვენ შესაძლებლობის ფარგლებში უფასოდ და მეგობრულად. კონკრეტულად რაც შეეხება ეხლა ამ მშენებლობის ამ ეტაპს, ეხლა შემოვიტანეთ 40 კუბი ინერტული მასალა, ანუ ბალასტი, 20 კუბი დამტროული ქვა, რომელსაც ვასწორებთ ეხლა საძირკველზე კატოკის ტკეპნის, შემდეგ დაისხმება მოსამზადებელი ბეტონი. რაც შეეხება ხარჯებს, მთლიანობაში 3 20 კუბიანი მანქანა მოვიდა, თითო მანქანის ღირებულება იყო 1000 ლარი, ასევე კატოკის და ბობკატის მომსახურებაც ჯამში არის 1000 ლარი, ანუ მშენებლობის ამ ეტაპზე მთლიანად მომზადება ინერტული მასალის გასწორებად და დატკეპნა დაჯდა 4000 ლარი.